საღამო მშვიდობისა მეგობრებო და რა თქმა უნდა დილა შუა დღე და საღამო, დიახ, საღამო მოვიდა 19:45 წუთი. ეროვნული ლატარიის YouTube არხი მზად არის რომ ჩვენ გიმასპინძლოთ სულ რამოდენიმე წუთით შევედით მასთან, აბა მასპინძელო მზად ხარო? კიო მზად ვარო და რა გნებავთო დღესო? ის რაც აქამდე 2816 ჯერ გვინდოდა დღეს 2817 თქო და რაო ლოტო 5 35 ოქროს ბურთის 2817 ტირაჟი უნდა გაგვიდეს ეთერში თქო. კი ბატონო მობრძანდითო, რამდენი არისო ჯეკპოტიო? 279000 ლარზე მეტიო. მეორე კატეგორიაო, არც მეორე კატეგორია ცუდად გამოიყურებოდეს 67000 ლარზე მეტიო. კი ბატონო, მაშინ ღილაკს დააჭირეთ ხელი და დავიწყოთო. ამ ღილაკზე ამბობს 3 2 1, აჰა ბატონო. დავიწყოთ. ლოტო 5 35 ოქროს ბურთის 2817 ტირაჟი. გახსნათ გამომიცხადებია და ნახოთ აბა ლოტოტრონში რა მოხდება და რა მოხდება თქვენს ბილეთებში. იმედია რომ ბევრი დამთხვევა იქნება და ბევრი თქვენთაგანი გაიხარებს დღეს კარგი აი მსუყე მოგებებით. ვნახოთ პირველი ბურთის ამბავი და რა სწრაფი გამარჯვება იყო ეს პირველი ბურთის ამბავში. 10-იანი, კი ბატონო, 10-იანი არის 2817 ტირაჟის პირველი ბურთი, გაიხსნა კომბინაცია 10-იანით მეგობრებო. აბა ოქროს ბურთი გვინდა ძალიან რომ ამოგორდეს და ვნახოთ იქნებ დღეს იმარჯვოს. ბოლო პერიოდში ძალიან მონდომებული კი არის, მაგრამ ჯერ მონდომება მხოლოდ მონდომება. 10-ის შემდეგ 17, 2817 ტირაჟი, 17 აგერ გვაქვს მეგობრებო. კი ბატონო, მესამე ბურთიც უკვე გამოცხვა და ის არის 1. კი ბატონო. ერთიანიც გვაქვს დღევანდელ კომბინაციაში. ბურთი ცნობილია, ველოდებით და აბა მეოთხე ბურთიც იმედია მალე გვეტყვის გაგვამხელს თავის ვინაობას და მისი ვინაობაა 13. ასე და ამგვარად 13-იც ჩამოგორდა და დღეს ისევ მონდომებად დაგრჩება ოქროს ბურთო ეს. კი ბატონო, დღესაც მონდომება მხოლოდ მონდომებად დარჩა და სამაგერო 12-მა იმარჯვა და ჩამოგორდა მეხუთე ბურთად. 20 არ გასცილებია დღევანდელ კომბინაციაში 2817 ტირაჟის ბურთები და გადავიმეოროთ ყველამ ერთად კიდევ ერთხელ წავიდა 10, 17, 1, 13 და 12. შედეგებს დაველოდოთ მეგობრებო, იქნებ მეორე კატეგორია, ჰა? ძალიან მაგარი იქნება, მანამდე მაგარი ამბავი ლოტო.ჯი ხომ იცით? კი ბატონო, კიდევ ერთხელ ლოტო.ჯი მეგობრებო, თან ეხლა ბევრი თქვენთაგანი გადის დასასვენებლად, ან ონლაინ სამუშაოდ გადის და უფრო მთლად კარგი ჰაერზე და მოკლედ იქ სადაც ინტერნეტია, ნებისმიერი პლატფორმა ლოტო.ჯი თქვენთან არის. 2817 ტირაჟის 279000 ლარზე მეტი რომ არის ჯეკპოტი. დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვართ და ვნახოთ რა შედეგებით დასრულდება დღევანდელი ამბავი. 755 გამარჯვებული მეხუთე, მეოთხე კატეგორია და მესამეში ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა და მოგება ბილეთზე 123 ლარი. ასეთი ამბავი გვქონდა დღევანდელ საღამოს. ხვალაც მოვა საღამო მინდა გითხრათ და გეტყვით 19:45 წუთი, 1 ლარი და 279000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გელოდება. აბა ხვალამდე.